შოთა ჯოჯიშვილის სახელობის გორის კომპლექსური სპორტული სკოლის სპორტსმენებმა უმცროსი ასაკის სპორტსმენთა შორის გამართულ საერთაშორისო ტურნირზე თავისუფალ ჭიდაობაში 3 პირველი და 7 მესამე ადგილი დაიკავეს. გიორგი სომხიშვილი, გიორგი კურტანიძე და ამირან გერმანოზიშვილი ტურნირის გამარჯვებულები და ოქროს მედლის მფლობელები გახდნენ. რაც შეეხება ბრინჯაოს მედალს, მას შალვა ბარამაშვილი, ნიკოლოზ გაგლოშვილი, გიორგი ქარელი, საბა ბითარიშვილი, ერეკლე ქართველიშვილი, ზუკა დოთიაშვილი და ავთანდილ კახნიაშვილი დაესაკუთრნენ. 64 ნის ბაღდათში გამართულ შეჯიბრზე ვიასპარზე 45 კილოგრამი წონით კატეგორიაში მომიწია 4 შეხვედრის ჩატარება, 4 წარმატებით ჩავატარე და დავიკავე პირველი ადგილი. მომავალში ჩემი არის, რომ გახდა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოჩლე და ტიტულო. ბაღდათში გამართულ შეჯიბრზე ვიასპარზე 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში და დავიკავე პირველი ადგილი. სულ ჩავატარე 4 შეხვედრა და 4-ვე წარმატება დავასრულე. ჩემთვის გამორჩეული იყო განსაკუთრებით ფინალი და ყველაზე მეტი იქვიბრძოლე. და დიდი მადლობა და მინდა გახდე ტიტულოვანი მოჭიდავე. ჭიდავე ბაღდათის ტურნირი და დავიკავე პირველი ადგილი 26 კილოთი კატეგორიაში. მომიწია 3 შეხვედრა და დავიკავე პირველი ადგილი. მე მიზანი არის რომ გახდე ოლიმპიური ჩემპიონი. ჩატარდა ბაღდათში ტურნირი. მე პირადად ვიასპარეზე 29 კილოგრამში. სულ ჩავატარე 5 შეხვედრა. სამწუხაროდ მეოთხე ფინალი დავმარცხე და მეორე დღეს გავედი მესამეზე. ახლა მომავალში გამოვასწორებ ოქროთი. აღსანიშნავია ისიც, რომ მოპოვებული შედეგების მიხედვით გორელებმა გუნდური პირველი ადგილიც დაიკავეს. მივიღეთ მონაწილეობა 20 აღსაზრდელით, 20 აღსაზრდელიდან 2 შეუძლოდ გახდა და გამოეთიშა შეჯიბრს. 10 საპრიზო ადგილი ავიღეთ. 3 ჩემპიონი გახდა აქედან, 7 მესამე ადგილის მფლობელი. შედეგი უფრო უკეთესი იქნებოდა, რავი, რაღაც პირობების გამო, მსაჯების არაკორექტურობის გამო, რაღაცის გამო, რამოდენიმე მედალი დავკარგოთ და რამოდენიმე მედალი შეიძლება უკეთესი სინჯისა ყოფილიყო. უმცროსი ასაკის სპორტსმენებს შორის თავისუფალ ჭიდაობაში გამართულ საერთაშორისო ტურნირს ბაღდათმა უმასპინძლა.